სპეციალური გენერირებული სია ჩამოდის ავტო განაცხადის საფუძველზე. ეს სია უნდა მივიდეთ სააგენტოში, გადმოგვეცეს გარკვეული მოქალაქეთა რაოდენობა არის ამ სიაში, ოჯახები, მაგალითად, ვინც შემოიტანა განაცხადი 2 დღის, 3 დღის, 1 კვირის შუალედში, უნდა გადავხედოთ ამ სიაში, დავამუშაოთ რამდენი ოჯახის წევრი არ ამისამართია და უნდა გავიდეთ მისამართებზე. ეს მისამართები შეიძლება დღეში ჩვენ გვაქვს 10 ოჯახის მაქსიმუმ 10 ოჯახში ვიზიტის უფლება, მაგრამ ეს 10 ოჯახში შეიძლება წავიდეთ, იქიდან დაგხვდეს 3, 5, 7, მოძრაობთ მუნიციპალური ტრანსპორტით და გესმით რომ ეს მუნიციპალური ტრანსპორტი ყველა სადარბაზოსთან და ყველა ეზოში არ მიდის, ამიტომ რაღაც ადგილი ასეთ ამინში უნდა გაიარო ფეხით. ქალაქი ბათუმსაც აქვს მაღლობი უბნები, სადაც ძალიან რთულია და არც ერთი მუნიციპალური ტრანსპორტი არ მიდის და 3 და 4 კილომეტრიც კი ფეხით, მაგალითად თოდოგაურის თავში, რომელიც ქალაქს ეკუთვნის, სოფელ თოდოგაურის თავში, ავსულოთ ფეხით. ამჟამად ახლა გვაქვს ჩვენ 200 ლარი ძირი ხელფასი და ერთ ვიზიტზე, ანუ ერთ სრულ შევცილ დეკლარაციაზე 4 ლარი და 80 თეთრი ხელზე. მაგრამ თუ ვიზიტზე არ დაგხვდა ოჯახის წევრები, ანუ ყველამოსილი, განმეორებით უნდა გავახორციელოთ მეორე ვიზიტი და ასევე მესამე ვიზიტით. ისევ 4 ლარი 80 თეთრიდან. ჩვენი მოთხოვნები და არის რომ ღირსეული ხელფასი ვითხოვთ 100% მომატებას, ნუ 200 ლარიდან 400 ლარამდე. 100% არ არის 2000 და 5000 და ერთეულ დეკლარაციაში 6 ლარი, 4 ლარი და 80 თეთრი რო ვიღებთ, გავხადოთ ეს გავაორმაგოთ. ანუ 6 ლარი გვერიცხება, 12 ლარი დაგვერიცხოს და 10 ლარი დაგვრჩება ხელზე. ასევე სამედიცინო დაზღვევა გვინდა, რომ სახელმწიფომ დაგვაზღვიოს თავისი ხარჯით კონდეს ნორმალური საბაზისო პრიგი მაინც დაზღვევა. შეხვედრები მაქვს იმ გაჭირვებულ გოლთან, რომელსაც რეალურად ეს საჭიროება დახმარება და არაერთი ფაქტი ყოფილა, თუნდაც შეურაცხყოფისა, თუნდაც რაღაც ფიზიკური დაპირისპირებისა, იმის გამო რომ თუნდაც ვერ მიუღიათ სოციალური ქულა. ელემენტარულად ჩვენი პირობები უნდა იყოს გაუმჯობესებული. უნდა ვიყოთ პირველ რიგში ჩვენ თანამშრომლები სააგენტოს დაცულები, რათა შევძლოთ აი ამ ხალხთან რეალურად მუშაობა. მე როგორც ვთქვი, კომუნიკაცია იყო მხოლოდ სატელეფონო ჩვენი სოლიდარობის ქსელის თავმჯდომარესთან და ანუ რაღაც დააკმაყოფილეს თითქოს და გააჟღერეს რომ ხელფასები მოიმატებს 40-დან 60%-ამდე და ამაზე მეტი რა გინდათ, მაგრამ კონკრეტულად რომ სააგენტოდან დასაქმებელი და გამოქმაურებოდა ასეთი ფაქტები არ ყოფილა. ვითხოვთ ას ხელფასების 100%-იან ზრდას, გზის ხარჯის ანაზღაურებას, დაზღვევას და ასევე ვითხოვთ და ვთხოვთ ბატონ პრემიერს და ბატონ მინისტრს რომ გამოვიდნენ კომუნიკაციაზე, შეხვდნენ და გადავწყვიტოთ ეს პრობლემა. სპეციალისტი ვარ მოგეხსენებათ, მუშაობ საპენსიო ბაზებთან, დამუშავებულ საპენსიო საქმეს ვანთავსებ ბაზაში 9-დან 6 საათამდე მსახურებით ბენეფიციარებს. ჩვენთან მოგეხსენებათ, ყველა სახის ადამიანი მოდის. ჩვენ ის გვატოხებს, რომ ინფლაციასთან დაკავშირებით ჩვენი ხელფასები არის ძალიან მიზერული, 350 ლარი. და წარმოიდგინეთ 350 ლარში რა უნდა გააკეთოს ადამიანმა, ოჯახში უნდა მიიტანოს, თუ თავისთავად მოუაროს ტრანსპორტი, გადაადგილება. მე დავდივარ სოფლიდან. ჩვენი ტრანსპორტი გაზვირებულია ლარნახევარით და შესაბამისად უნდა მოგვექციოს ყურადღება, რომ ჩვენ გქონდეს ნორმალური ხელფასები, რათა ვიარსებოთ და მოემსახუროთ და ვიდგეთ სადარაჯოზე, სახელმწიფო სადარაჯოზე. სამუშაო პირობებსაც შეეხება საკმაოდ რთული არის, იმიტომ რეგიონული მდგომარეობა ხულოშიც, ანუ ქალაქებთან შედარებით უფრო მანთიანში ცხოვრობ და დიდ მანძილზე გვიწევს სიარული, ხანდახან გვიწევს ანუ მენაშნოთან, ანუ მინესთან დავრჩეთ 30, 40, 50 კილომეტრიც კი გვიწევს გავლა, ანუ სარიგზა გასვლა, რომ ბენეფიციათა მივაღწიოთ. აი ქედან დაბრუნება მით უმეტეს მანთიანში საკმაოდ რთული არის. მარშრუტებით ვერ ვისარგებლეთ, იძულებული ვართ ან ტაქსით ვიმოძრაოთ, ან ვისაც ყავს საკუთარი ავტომობილით და არანაირად არ ყოფნის ხარჯს, არც გადაადგილების ხარჯს არ ყოფნის და არც ოჯახში ხო რაღაცა უნდა მიიტანო, ჩვენც ოჯახი ყოფს და თუ ოჯახში რამე ვერ უნდა მივიტანოთ, რა აზრიაქვს ასეთ მუშაობას? პანდემიის პერიოდში არ გავჩერებული ვარ მუშაობით. პანდემიის პერიოდში მოთხოვნები, ან ხელფასი და მათონ, ანუ არ გყავს ჩვენ სამსახურს არც ავტომობილი, არც საწვავი, გადაადგილების ხარჯი არ არის, ანუ არ გვაძლევენ გადაადგილების ხარჯს, ეს იქნება, ხვალ იქნება, დაპირებები არის, ხელშეკრულებები, თითოთვიანი ხელშეკრულებით
ანუ ხმის ამაღლების უფლებასაც კი აღარ გვაძლევენ, იმას ნიშნავს ერთიანი ხელშეკრულება. მეტი ხალხი არის, რომ 10 და 15 წელია მუშაობს და ერთიანი ხელშეკრულებებით.